ანაკლიის მომავლის ბანაკში ახლა არის ხუის დრო, ბავშვები გრილდებიან ზაფხულის ხელდღეებში, ამ ყველაფერს თვალყურს ადევნებს სამაშველო სამსახური და ჩვენ ყველა ერთად ზრუნავთ იმაზე, რომ ბავშვებმა კარგად დაისვენონ და გაერთონ. საქართველოს ახალგაზრდების განვითარებისა და განათლების ასოციაცია უკვე ძალიან მრავალი წელია, რაც ესე ჩამოდის ანაკლიის ბანაკის მონაწილეებს ხვდება და ძირითადად ტრენინგს ატარებს გენდერის საკითხების შესახებ. ყოველთვის არის ხოლმე ასთა სხვადასხვაობა და საინტერესო საკითხებს წამოჭრიან ხოლმე ახალგაზრდები და ტრენინგის და საინფორმაციო სესიის მიზანი სწორედ ეს არის, რომ ახალგაზრდებმა მიიღონ ინფორმაცია და შემდეგ, რა თქმა უნდა, თავადაც მოიძიონ ამ საკითხების შესახებ ინფორმაცია და ფიქრობთ, რომ შედეგი მიღწეულია. ცოდი რა იყო მაგალითად და რას ნიშნავდა, მაგრამ ზოგი საზრიც გავიგე და ზოგი საზრი არ მომეწონა განსაკუთრებით, რომ ქალი უნდა იყოს კუხნაში. მე ასეთი მოსაზრება მაქვს, რომ არ ნიშნავს მხოლოდ ქალი კუხნაში, იმიტომ რომ ანუ ამ დროს გენდერი ირღვევა და ქალის უფლებები დაცული აღარ არის. ანუ ზოგადად ბევრ ტრენინგზე ყოფილიყარ ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ესეთი თამაშები ზოგადად ჩემთვის უფრო საინტერესო იყო, იმიტომ რომ უფრო პრაქტიკული იყო და უფრო მეტი რაღაც გავიგე ამ თამაშები. ძალიან საინტერესო იყო და ძალიან მიხარია, რომ ესეთ თემაზე წავიდეთ ტრენინგები, იმიტომ რომ რა ვიცი, ჩვენ ამ საზოგადოების ნაწილი ვართ და ამ სტერეოტიპების ნაწილი ვართ და ძალიან კარგი იქნება, თუ ჩვენ ყველა ერთად ანუ ამ სტერეოტიპებს დავამსხვრევთ ამ საკითხზე. Check it out.